და ძისათა და წმინდისას სულისათა ჩვენთან არის მერთი მერთვე დაგოც მერთვე გაგახარო და ღვთის კურთხევა წყალობა და სიკეთე ღმერთს ფარგავ გილოცავთ ყველა სამ საოცარ დღესასწაულს და ღვთის კურთხევა წყალობა და სიკეთე ღმერთსაც თოთხმეტეს გაგატრავო სამ ტაძრიდან სამ დიდი დღე არის დღეს უნიშნელოვანი დღეა დღეს ისე რომ ვიდრე აღდგომიდან ამაღლებამდე ჩვენ ერთმანეთს ესალმებოდით ქრისტე აღსგათი და სახურებაც ესე ეწყებოდა ქრისტეს გაგალობული წელი სახურება და დღეს უკვე ქრისტე აღდგას ეს ამ ვისალმებით აღარ ვესალმოთ ერთმანეთს საოცარია დღევანდელ დღეს საკითხული სამოცხოვრო და სახარება და დამოკიდებულება იმასთან წარმოგიდგენთ 40 დღის განმავლობაში მაცხოვარი აღდგარი მაცხოვარი განკაცებული ღმერთი წარმოგიდგენ მე აღდგარი აღდგომის შემდეგ წარმოგიდგენ თავის მოწაფებს ეცხადება და მათთან ერთად არის და როგორი ბედნიერი ძუნდა ყოწავს და მაცხოვარი მათთან ერთად არის ხორცილად და უცებ დღევანდელ დღეს მაცხოვარი მათ განეშორება მაცხოვარი მათგან მიდის ანუ მათთან ერთად ფიზიკურად მაცხოვარი ვეღარ იქნება ანუ ფიზიკურად მათთან ერთად აღარ იქნება წარმოგიდგენთ დღის შემდეგ და წერია სამოცხულოში რომ გახარებულები მოდიან სახში მოცხულები ანუ ბედნიერები და გახარებულები არიან იოანე ხროპილი სვამს კითხავს რომ რამ გაახარეს ადამიანები აი რატო გაუხარდა და მაცხოვარი მათგან განშორდა და მათთან ერთად აღარ იქნება ფიზიკურად მაცხოვარს ვერ ნახავენ ვეღარასოდეს ანუ ფიზიკური შეღება მაცხოვართან არ ექნებათ მაგრამ გახარებული ბედნიერები არიან ეს რამეს ამბობსო გახარებულები არიან იმიტომ რომ მათ უკვე იციან რომ მაცხოვარი უკვე ყოველთვის მათთან ერთად იქნება ჩვენთვის ფიქრობდი ხოლმე სტუდენტობაში ხოლმე დღევანდელ დღეს ნაკავშირებს ვუამ ამაღლებს დაკავშირებით რომ ამაღლების დღესასწაული ყველაზე მეტად მეთქი აი მაახლოებს გარდაცვალებასთან მეთქი და რატომ აი გარდაცვალებასთან რომ ზუსტად ამაღლების დღესასწაულით აი ზუსტად იცი რომ მარადიული ცხოვრება არის ეცაში აი ზუსტად აი დღევანდელი დღე პირდაპირ აი პირდაპირ ამისკენ მეუწდეთ პირდაპირ ამაზე საუბროს რომ და აღდგომა ხო ამაზეა მაგრამ ეს ამაღლება კიდევ ვიდა რომ ზეცაში გრძელდება ადამიანის ცხოვრება და ნამდვილი ცხოვრება იქ არის იქ წარმოიდგინე განკაცებული ღმერთი აქაც არის იქაც არის ღმერთი ყველგან არ არის სადაც ღმერთი არა მაგრამ ეს პირდაპირ ამას აღნიშნავს და მაშინ ყველაზე მეტად პირველად გამიადულდა სიკვდილთან შეგუება ამ დამდღესასაც დაგაშევდა სულ ვიყავი გონი მეორე კურსზე ვიყავი სემინარში აღმოსოს ეს დღესასწაული დადგა უბრალოდ ყველაზე მეტად ვიგძენეს რომ როგორი კარგია წარმოგიდგენ აი შენ წარმოგიდგენ თუ სწორად იცხოვრებ ამ ქვეყანაზე შენ შევერთები მარადულ სამყოფოს და იქ მოხდები სადაც ღმერთი არის იმ სიხავსაც წმინდანები არიან და ეს ყველაფერი არის რეალური, ეს ყველაფერი არის სიმართლე. ამაზე დიდი სიმართლე არ არსებობს. და დღევანდელ დღეს ჩვენ ამას დღესასწაულობთ. რომ მაცხოვარი მზეცის მარადულ სამყოფელს შეუერთა და ამ ქვეყნიდან ხორციალზე სამყარო დატოვა და მიატოვა ეს სამყარო. აი რაღაც ისემდენად აი ახლობელი გახდა კიდევ ის ეცა ამაღლების დღესასწაული ყველაზე მეტად დაახლოებს ადამიანს ეცასთან. ყველაზე მეტად აი ზარს დღესასწაული ეცასთან დაახლოების, ეცასთან შეხვედრის ღმერთთან იმ არადულ სამყოფელში შეხვედრის დღესასწაულად დღევანდელ დღეს რომ ჩვენ ყველანი ამ ქვეყნად ვარ სტუმრები და თითოეული ჩვენთაგანი ცხოვრება ამ ქვეყნის ცხოვრება დასრულდება ყველა სახლა ვინც აქ ახართ აი ყველა ცხოვრება დასრულდება თქვენი ამ ქვეყნის ცხოვრება და ყველანი მე შევარდებით მარადულ ცხოვრებას დღეს ამას აღნიშნავ ჩვენ და ძალიან ხშირად ადამიანებს ამ დღეს ყველაზე მეტად ეშინათ გარდაცვალების ეშინათ ძალიან ადამიანებს აი სუ გაუგვიან ამ დღეს სუ საოცარი შიში აქვს ვაიმე ახლა არ მოკვდე ვაიმე სად დაამართოს შიში უნდა კონდეს გარდაცვალების შემთხვევაში ერთადერთი შიში უნდა კონდეს ვაი არ წარდგე ისეთი სიხთის წინაშე რომ მოუნანებელი ცოდვებით იყო და მარადულ სატანჯოს მიეც აი ეს მართა საშიშია იმიტომ რომ ძალიან საშიშია სიხთის წინაშე წარდგომა რომ შენ წარმოგდგენე გაუმართლებელი წარდგე ხთის წინაშე და მარადულ სატანჯოსში წახვიდე და ზეცის მარადულ სიხარულს მოაკლო საკუთარი თავი ამაზე მწარი არაფერი არა თორემ თუ შენ ისე წახვედი ამ ქვეყნიდა რომ გამართებული წახვედი რაღაცა ნაღვაწი ნაშრომი ღვთის წინაშე გამართებული ხო პირიქით სიკვდილი სიკვდილი ყველაზე კარგი რამეა და ხშირად მითხოვს ხოლმე თქვენთვის გადაგებაში რომ ჩვენ წმინდანების გარდაცვალების დღეს დღესასწაულობთ ხოლმე და ერთმანეთს ამ დღეს ულოცავთ ერთმანეთს აი წმინდა გიორგის თავის კვეთის დღეს წმინდა გიორგის წამების დღეს ანუ სიკვდილს ანუ გარდაცვალებას წმინდანების გარდაცვალებას ჩვენ ერთმანეთს ულოცავთ ხოლმე ერთხელ გითხარით კიდევ თქვენ ბევრჯერ მოსგონათ თქვენ გადაგებაში რომ ჩვენ ადამიანებს სამი დაბადების დღე გვაქვს მეთქი. პირველი დაბადების დღე, როდესაც ჩვენ დედის მუცლიდან ვიბადებით, მეორე ჩვენი დაბადების დღე, როდესაც ჩვენ ემბაზით ღვთის წინაშე ვიბადებით და ეკლესიის წიაღში ვიბადებით, ესა მეორე და მესამე და ყველაზე მთავარი დაბადების დღე, როდესაც ადამიანი უკვე წარდგება ღმერთის წინაშე. როდესაც ადამიანის სული და სხეული ერთმანეთს გაეყრება და შენ უკვე წარდგები მარადულად ღმერთის წინაშე.
ეს არის ყველაზე ლამაზი ყველაზე ლამაზი დაავადების ანუ გარდაცვალება არის ყველაზე კარგი დღე ქრისტიანის ცხოვრებაში ყველაზე ლამაზი ხო წარმოიდგინე როგორ რთული ყო რაც გელაპარაკებით ახლა ხო და მეუსახა მიუზღებელიცა ეს არ შეიძლება გარდაცვალება ყველაზე კარგი დღე იყოს მაგრამ გარდაცვალება არის ყველაზე ლამაზი ადამიანისათვის იმიტომ რომ ეს დღეა როცა შენ უკვე შენ დაამთავრე ამ ქვეყნიური მოღვაწეობა დასვლა შენ თვით ამ ქვეყნიური ცხოვრება და შენ უკვე მარადილ ცხოვრებას უერთდები სადაც დრო და ჟამი აღარ არის სადაც ძო უკვე აღარ არის აქ სანამ ადამიანი ხორჩი ხარ მამამდე შენც აქ დროა მოცემული ღმერთი უდროებაშია ღმერთთან დრო არ არის და შენ გარდაცვალებით უკვე უდროებაში გადადიხარ ანუ გადადიხარ იმ წიაღში სადაც უკვე ღმერთთან მარადილობაა და იმ მარადილ სიხალში გადაენაცვლოს ადამიანი და ძალიან მნიშვნელოვანი დღე დღევანდელი დღე ყოველას გილოცავთ ამ საოცარ დღეს ღმერთი შეგეწიოთ დაიფაროს დაიცვას თქვენ და განეცხოვება და ღმერთმა შეგვაძლებინოს სიწმინდი ცხოვრება პატიოსანი ცხოვრება ერთგული ცხოვრება ღვთისინაშე ის როგორ არის ამ ცხოვრებაში ეს ამ ქვეყნიური რაღაცები სიამონებები ძალიან წუთი და წამია და ამ წუთი და წამის გამო ადამიანი კარგავს ხოლმე მარადიულობას ძალიან მნიშვნელოვანი რომ ადამიანმა გაიაზროს აი გიღირს აი შეადარე ხოლმე გიღირს ამ ყველაფრად ეს რომ მარადიულ ცხოვრება დაკარგო აი რა შეგიღირს ეს შეადამის ხოლმე ჩემი თავისის კითხვა რომ აი რაღაცა ცოდვის აი ცოდასა რომ ისულა რა ხოლმე მე ადამიანის კითხვა აი აი კაი მოკიდი ამ ცოდასელ და მიიღე და მე აი მე სულ უსვა კითხა აი მე რასაკითხებ აი მე მაგათა ჩაიდენ ეს ცოდვა და მე როგორ ცხოვრობ ერთი გზაკავს ან სულ იმ სიბუწეში და ამ ცოდვაში უნდა იცხოვრო სულ იმაში უნდა იყო რომ სხვანაირად მაშინ აბა მაშინ ცოდვიშადენაც რა აზრი აქვს და მაშინ სულ სიბუწეში უნდა იყო ან თუ იმ ცოდვა ჩაიდენ შენ სიბუწეა და დამთავრებულია შენ ცხოვრება და თუ სამ ცოდაზე უარს ამბობ მარადილ სიწმინდეში ხარ და მარდულ სიხარულში ხარ. ანუ ეს არჩევანი ადამიანს ყოველთვის უდგას, ყველა ადამიანს. ამიტომაც აი ძალიან ერთ-ერთი ადამიანი მესაუბრებოდა, რამოდენიმე დღის წინ მესაუბრებოდა, რომ ამაო რაღაც აი არ შემიძლია ამ ცოდან გამოსვლა, არაფერს არ შემიძლია. მომწონს და მიყვარს ეს ცოდვა. ეკლესიაში მაგის გამო ვერ მოვდივარო. იმდენად შეყვარებული ვარ ცოდვასეო. ალალა დამბობდა ამას თავისმეს, მაგრამ ნახე როგორ მაროცა არჩევანი გააკეთა ცოდა სამყოლოს შორის. ის ცოდას რო გააკეთა არჩევანი, მიხვდა რომ თუ ამ ცოდვაში ხარ, მაშინ ამ ცოდვაში უნდა იყო, თუ კიდე რომ ხორცილად მაინც ყველაფერი შეიძლება აქ მიწაზე ამ ქვეყანაზე. და მაგრამ სიკვდილია მე ეს ყველაფერი და ამით მე ყველაფერი დასრულდება ადამიანის ცხოვრებაში. და თუ შენ ცოდვაზე ვარ სამბობ, მაშინ იმარჯვე ყოველდღე ძალიან ხშირად ხომ დიდი მარხვა რო გადის ხომ და გასაკუთრებული დიდი მარხვის შემდეგ ხომ მრევლის წევრები ძალიან ბევრი ჩემი მრევლის წევრი მე ეკლესიის წიაღიდან ისე გავდის და ბრუნდება. ეს ან ცოდვაში ბრუნდება, ეს 40 დღე იმარხულებს, გამოიმარჯვებს ცოდვაზე, მოერევა ცოდვას, მაგრამ მე როგორ გავას 40 დღე უბრუნდება ისე ან ცოდვას. რატომ? იცით რომ არ შეუძლია ხორცის წინააღმდეგობის გაწევა, იმიტომ რომ ხორცი უფრო ტკბილია მისთვის. და რატოა ხორცი ტკბილი იმისთვის? იმიტომ რომ ღმერთი ვერ შეიყვარა. ღმერთი ვერ შეიყვარა. ღმერთს ვერ დაუახლოვა საკუთარი თავი. იმიტომ რომ ღმერთის წიაღში რომ შედიხარ და ამ სხვაში შედიხარ, მე ყველაფერი უკვე სხვანაირად არის. მერთვა დაგულს, მერთვა გაგახარო და დისკურთხება, წალობა და სიკეთე ღმერთმა არ მოგაგოს. დაიფაროს და დაიცვას თვითონ თქვენ და განისხორება ღმერთმა. ამინ.